ხანძარი მოხდა ლოპოტაკოს კომპლექსის მარცხენა მხარეს, სადაც იყო განთავსებული ძველი კომპლექსი, ასე ვთქვათ, აკორპუს ვეძახი ჩვენ ამ კომპლექსს. ეს იყო უკვე გამოყენებული როგორც დამხმარე შენობა რეალურად, სადაც დაწყებული იყო სარემონტო სამუშაოები. შესაბამისად, რა თქმა უნდა, შეიძლება ვივარაუდოთ, რომ სწორედ აი ამ სარემონტო სამუშაოებიდან გამომდინარე მოხდა ამ ხანძრის გაჩენა, რომლის ლოკალიზებაც მოხდა მაქსიმალურად მოკლე პერიოდში, ასე ვთქვათ, კომპლექსზე ყველაფერი წესრიგშია, ზარალი მინიმალურია, შესაბამისად დამსვენებლები ჩვეულებრივად აგრძელებენ დასვენებას, არანაირი პრობლემა არ არსებობს აბსოლუტურად. შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოში შემოვიდა შეტყობინება ლოპოტას ტერიტორიაზე, იწოდა საცხოვრებელი კოტეჯის მეორე სართული და სახურავი. ოპერატიულად მოხდა შემთხვევის ადგილზე სამაშველო ჯგუფების მობილიზება. რამდენიმე წუთში მოხდა ხანძრის ლოკალიზება, ლიკვიდაცია. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა.